Hello, მოგესალმებით. გავაგრძელოთ მოყოლა იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდება შიმშილობის მეოთხე დღეს და საინტერესო რაღაც ხდება. დღეს დილით გუშინ ღამით, უფრო სწორედ გუშინ ღამით მედიტაციას გავდიოდი. ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო ესეთი, რა თავი ესეთი შეგრძნება მქონდა, რომ თავი იზრდებოდა. მაგალითად ძვლების გაწევა რო ხდება, თუ იცით თქვენ შეგრძნება, რომ აი რაღაცნაირად თავი რო გიდიდდებათ, გააქვთ ეგეთი შეგრძნებები? მე ბავშვობაში ეს ხშირად მიგრძნია და ფიქრობდი, რომ რას ნიშნავს, იცით, როგორ დიდდება, პატარავდება, დიდდება, პატარავდება. ვეკითხებოდი, რომ რას ნიშნავს თქო ჩემებს რა და ვერ გიგებდნენ რას ვლაპარაკობ. ხო და საბოლოო ჯამში ცხოვრებისეულ ეტაპებზე დავაკვირდი, რომ ეს შეგრძნებები მოდის ხოლმე მაშინ, მოგესალმებით, ჩემო მიეთინა, ეს შეგრძნებები მოდის ხოლმე მაშინ, როცა ზრდაში ხარ, სულიერში თუ ფიზიკურ ზრდაში. აი მაგალითად, როდესაც წევხარ და გრძნობ, რომ თავი იხსნება, თავი იხსნება, დიდდება რა, გუშინ ვიწექი, რომ მედიტირებდი, სუნთქვით მედიტაციას ვაკეთებდი და ამ დროს ვგრძნობდი ყველანაირ ცვლილებას, რაც ხდება ორგანიზმში. მერე რაც შეეხება წამოდგომის დროს, რომ გაგაფრთხილათ, მე თქვი, რომ წამოდგებით, ფრთხილად უნდა იყოთ, იმიტომ რომ შეგაქანებ და დღეს მაგალითად კიდევ კარგი X კამი იყო, წამოვდექი, მობილურის შეერთება მინდოდა, რომ მე თქვი დავტენო თქო და ეს სანამ შევაერთე, მობილური უკვე ხელიდან გამივარდა და ვეღარ ვაკონტროლებდი უკვე თავს რა, არ დავგრძნობდი, რომ სადღაცა ვარ, აქ ვარ, მაგრამ სხეულს ვეღარ ვგრძნობდი საერთოდ და დავარდი იმაზე, რა ქვია, სკამზე. ხო, კრესლოზე, თუ რა ქვია ქართულად, სკამის კრესლო, რა ვიცი. ცოტა ხანში გონს მოვედი, ოღონდ არ წავქცეულ ვარ რა, წაქცევით არ წავქცეულ ვარ, მაგრამ იცით რა გამოცდილება იყო? ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო სხეულის არ შეგრძნება, ანუ სხეულის გარეშე ყოფნა რა, ძალიან საინტერესო გამოცდილება. მიუხედავად ისე, რომ მოკლე ხანი იყო ეს, ანუ ძალიან მოკლე ხანი, სად ვიყავი არ ვიცი, მაგრამ ვიხავი იქ, ვიცი, რომ დავინახე, რომ მობილური ხელიდან გამივარდა, მაგრამ ხელის მოძრაობა ვერ ვიგრძენი, მობილური რომ დავარდა ეს დავინახე და მერე მეც დავჯექი. ნუ კი არ დავჯექი, რომ არ ყოფილიყო X კამი, დავარდებოდი, მაგრამ ეს იყო მომენტალური, მეგობრო, როგორც გითხარით რა, ეს ხდება, როცა ადგები, უცბად რო ადგები და რაღაცის გაკეთება რო გინდა. ამიტომ ფრთხილად უნდა ადგეთ, ნელა-ნელა უნდა ადგეთ, ჯერ წამოჯდეთ, მერე დაჯდეთ, ცოტა ხანი იჯდეთ და აი რო ჩავა მერე სისხლი რო დარეგულირდება, მერე ადექით და აკეთეთ რაც გინდა, ის არაფერი არ დაგემართებათ. მაგრამ როგორც თქვი რა, არ მოусმინე ჩემს იმას გამოცდილებას, ავდექი, წავედი, შევაერთე და ბრახ დავეცი. ხო, მე რეგონს მოვედი, მაგრამ ეს იყო როგორი ძალიან საინტერესო გამოცდილება, იცით? აი რომ ამბობენ, რომ დავფრინავ ცაში, ავიწიეო, ხო? აი ეგეთი გამოცდილება იყო რა, ცაში ავიწიე, მაგრამ ცაში როგორ ავიწიე, სხეული კი იქ იყო, მაგრამ მე ვერ გრძნობდი ამ სხეულს საერთოდ რა. მერე 3 საათზე ავდექი, დავლიე წყალი.
წყალმა რაღაცა მწარე გემო დამიტოვა. იმიტომ რომ ეს ნაყიდი წყალია, ვერ მოახერხეთ იმაზე, რა ქვია, წყაროზე წასვლა. დღეს მოიტანს ჩემი მეუღლე წყაროს წყალს და ეს თული მადებს, მეგობრებო, ყავისფერ თვალებს მიჩენს, ისე არ მაქვს ყავისფერ თვალები, გეცოდინება თუ. ხო და მწარე გემო დამიტოვა. მე ერთ-ერთმა ჩემმა საყვარელმა მეგობარმა მომწერა, რომ мама ჩემს გააკეთაო შიმშილიო და ესეთი შენი კონდაო რა 21 დღიანი შიმშილი თაფლის გალოკა შეიძლებაო. მე ავდექი საქმე იყო გასაკეთებელი, მართალი გითხრათ დღეს უფრო სუსტად ვიყავი მუშაობის დროს, გუშინ არა და რო გამახსენდა რომ ესე მითხრეს რომ თაფლის გალოკა შეიძლება თაფლი გავლოკე და ენერგია მომეცა რა. მაგრამ ახლა რო გითხრათ რომ ავდგები და დავალაგებ და იმას ვიზა, აი ეგეთი ენერგია აღარ მაქვს დღეს მაგალითად. რა შეეხება იმას რომ ერთმა ქალბატონმა მომწერა, აი ამ ბატონის მიხედვით არსებობს თურმე შიმშილობის რამდენიმე დღე. ოლბერგი ბრეგის მიხედვით და გავეცანი ამის შიმშილობას რა. როგორი მეთოდებით შიმშილობდა ეს ადამიანი? ხო, საინტერესოა როგორ შიმშილობდა, იმიტომ რომ ნახეთ შევაზაძლებს ადამიანებს, ვინც ახლიდან იწყებს შიმშილს, მან ჯერ მიაჩვი გაწმინდოს სხეული და შემდეგ შიმშილოს სამი დღე. დღეს მაგალითად ლაზარემ მომწერა ხმოვანი მესიჯი, რომ თუ ადამიანს თქვა აქვს ესა თუ ის რაღაცა სიმპტომები, არ შეიძლება მისი სრულიად შიმშილი. Ну რაღაცებ ჩაერთო ხალხი რა და მე როგორც ვიცი ჩემი შიმშილობები, ხო? მი შიმშილია და არაფერი არ დამკლებია მაგალითად, ხო? ალბათ ჯანმრთელი ორგანიზმი მაქვს და მაგიტომ. ხო და მე ტელეფონის ნომერის მომცეს, ვიღაც ის დაურეკე და ის მოგცემს რჩევებს და მოკლედ ერთი ამბავია, მაგრამ საქმე რაშია, იცით მეგობრებო? საქმე იმაშია, რომ სიმსუბუქეს გრძნობ იმ სფეროში, რასაც ქვია სულთან კავშირი რა. ეხლა მოიცადე ისე იაკ ახმად წერს you words are not angry today of course. ხო. მედი აი შენი რჩევა რომ მომეცი, შენს კი შიმშილია თურმე 21 წლის ასაკში. გადავიკითხე ол ბრეგის ბრეგი თუ ბერგი, ან მე მგონი ბერგი უნდა ერქვას. მოკლედ ერთი სიტყვით საინტერესოა რა, სხვადასხვა შიმშილობების სხვადასხვა მეთოდები არსებობს და დამაბნეველია ცოტა რა, ესე თუ მიყევი რომ იმანაც თავისთავად აზრი გამოთქვა, ყველა სხვადასხვა რაღაცას გეუბნება. შინაგანი რას გეუბნება, ეგ არის მნიშვნელოვანი. მაგალითად ეხლა რო გავლოკე ის თაფლი და დავჯექი და წავიკითხე რაღაცები, ის კიდე ჩამოდის, ანუ ჯერჯერობით ლორწოვანი სითხე მაინც ჩამოდის და ალბათ დაველოდები ამ ლორწოვანი სითხის გაქრობას რა. იმიტომ რომ სავარაუდოდ აქ მთლიანად სავსე იყო ლორწოვანი გარსი, თეთყობა გაციებული მქონდა, ფრონტიტია ვიღაცა მითხრა. ფრონტიტი რო იყოს, ანუ ფრონტიტი შეიძლება არის კიდევაც რა, მაგრამ რაღამაიზამა შიმშილობაზე გამოჩნდა რომ ფრონტიტი მაქვს, მაგრამ ფრონტიტი როცა აქ ადამიანს უნდა ტკიოდეს შუბლი, ხო? თაფლიანი წყალია, კარგი, მეოთხე დღე კრიზისული დღეა, მეხუთე დღე კარგად ვიყავი, პოლ ბრეგი. თაფლიანი წყალი ანტისეპტიკურია, ხო, ანუ ანტიბაქტერიულია და სხვათა შორის თაფლი რო გავლოკე ენაზე
სიმწარე ვიგრძენი. არ მომეწონა ეს ენაზე სიმწარე, რაღაცნაირად ნერვებზე მომშალა და მე პატარა აი შავი ფულის ნაჭერი მივაყოლე და ახლა აღარ მაქვს ენაზე სიმწარე. ხო. მაგრამ ეს საკითხი, მეგობრებო, შიმშილობა, ხო, არავის არ დაუძალებია ხა ჩემთვის, უნდა იშიმშილო. რასაც ორგანიზმი მთხოვს, იმას ვაკეთებ რა. მაგალითად, რო აუტანელი რო არის ახლა ენაზე მწარე გემო, მიკარნახა, რომ აი პური გიშველის თქვათ, პურის ერთი პატარა ნაჭერი, აი ამ ხელა ნაჭერი შევჭამე და ოკეი. აღარ მაქვს მწარე გემო. და თაფლიანი წყალი კარგია, მე ვიცი ეგ რო კარგია, გარეული ოღონდ რა. თაფლიანი წყალი თაფლის შეჭმა სხვა რამეა და თაფლიანი წყლის დალება სხვა რამეა. აი თაფლიანი წყალი უნდა დამელია ალბათ. და აღარ მეკრემოდა მწარე გემო. ყველაზე კარგი საშუალება კიდევ სხეულის განწმენდის არის ორსულობა და ლაქტაცია თურმე რა. იცოდით? ხო ამბობენ ექიმები, რომ უნდა შეისვენო და რაღაცა და არა, მეგობრებო, თურმე ამ დროს, ორსულობის დროს ორგანიზმი იწმინდება. და ლაქტაციის დროს კიდე ძალიან ჯანზე ხარ რა. ვირუსი არ არსებობს, რომ მოგეკაროს ლაქტაციის დროს. ორსულობის დროსაც, ორსულობის დროს ქალის იმუნ სისტემა არის უმაღლეს მაგარ დონეზე რა. ასე რომ მეგობრებო, ეხლა ადგომის დროს უკვე ძალიან თავბრუმე ხვევა ხოლმე. ცოტა ხანი უნდება და გადაივლის ხოლმე, ან რაღაცას უნდა მიეყოდნო, იმიტომ რომ შეიძლება დაეცე. მართლა შეიძლება დაეცე, იმიტომ რომ ეხლა როგორც გამოვცადე დღეს დილით, ხო? ანუ ჩემ ცხეულს ვეღარ გწნობდი შანს, აი ვეღარ რომც მდოვნო და რაღაცის მიყუდება, ვეღარ ვიგრძენი სხეული რა. ხო და რაღაცა ერთი წუთიც არ გაგრძელდა, მაგრამ ალბათ გაითიშა რაღაცა მომენტი, სადღაცა სისხლი რომ მთლიანად ჩავიდა. აა საინტერესო რა იყო, იცით მეგობრებო? რომ ეძინა მე სიზმრებოდა, რომ საჭმელებს ჭამდი რაღაცა ლობიო ჭამე. გამომიყვიცა ამ ჭამაში და თავს უგრძნობდი ცუდად, მე თქვი რატო ჭამეთ ხო რა და სიზმარი იყო. მოდი შუქი ავანდოთ თორემ. აბა ავდგები ხა უცბად, თუ წავიქცევი. აჰა, ავდექი უცბად. არ წავიქეცი, მაგრამ უკვე თავბრუს ხევა დამეწყო და ეხლა თუ არ დავჯექი, всё. აჰა. ყველაფერი კარგად არის. რო დავჯექი, უკვე ყველაფერი კარგად არის. ერთი სიტყვით, ჩემო კარგებო, ამ დროს ორგანიზმი იკურნება. ამას გრძნობ კიდეც. ესე იგი, კანი გამი ლამაზდა. გაუძელი, მე ბუმბულივით იქნები, ჩემთან საჭმელები მოფრინავდნენ სიზმარში, ხო? ხო, საინტერესოა ძალიან რა, მაგარი გამოცდილება. აი, განსაკუთრებით ის გამოცდილებაა მაგარი, სხეულს რო ვეღარ გრძნობ რა და რო აი გონში ხარ, სადღაცა ხარ რა, სად დაფრინავ. იმედია არა ცხადში მოფრინავდნენ საჭმელები? როგორ გელანდებოდა? არა საინტერესოა, როგორ მოფრინავდნენ? ალბათ ხედავდი, ხო? ეგ მე რამდენი დღეს დაიწყო? ისე რომ მითხარი 38 დღე ვიშიმშილეო, ის 2 დღეც მიგემატა და 40 გამოვიდოდა. თუ ეგეთი ის იყო წესი. პირველი 4 დღე გენ
ვიცი, ვერ გავ პირველი 10 დღე გელანდებოდა საჭმელები? არა, მე არ მელანდება მაგალითად საჭმელები. დღეს მაგალითად ეს პიცა, მაცდური პიცა. დამიტოვეს პიცა. რა შემჭირდებოდა რომ დამიტოვეს? ვუყურე, ვუყურე დიდი ხანი, ვიფიქრე, ბევრი ვიფიქრე. შევჭამო, არ შევჭამო, შევჭამო, არ შევჭამო, შევჭამო, არ შევჭამო და ბოლოს რო ავიღე ხელში და უნდა შემეჭამა. ვუყური ამ საჭმელებს ზედ რაც არის რა, ეს რაღაცა. ზეთის ხილი, პაპრიკა, ის ეს და არა მე თქვი ახლა ამის ჭამა არ მინდა და დავდე. გესმით? აი ესე საინტერესოა. ანუ კი მინდოდა, ან ნახე გონებას უნდოდა, მაგრამ სხეულით უკვე რო შევეხე ამ პიცის ნაჭერს რა, მიყვარს ძალიან პიცა. პიცის ნაჭერს რო შევეხე, სხეულმა უკვე მითხრა რომ არ გინდა და დავდე. გესმი? თორე გონებას უნდოდა. ზაზა გამარჯობა. დღეს მითხრეს რაღაცეები სიზმარში, მაგრამ ვერ დავიმახსოვრე. სიტყვები მითხრეს, რომ გამომიღვიძა უკვე აღარ მახსოვდა. ალბათ კიდევ მეტყვიან. და იქვე უნდა მედოს პასტა და ფურცელო ჩავიწერო ხოლმე, თორე ავიწყდება რა, აი გონი რომ დავკარგე ეთყობა, გონი არ დავკარგე, გონი არა, სხეული დავკარგე, მოკლედ რა, ერთი სიტყვით. სხეული დავკარგე, გონში ვიყავი, გონზე ვიყავი, მაგრამ სხეულს ვეღარ ფლობდი და ამ დროს ეთყობა წაიშალა ის ინფორმაცია. მაგრამ იმიტომ რომ გამომიღვიძე, მახსოვს რომ ეს უნდა ჩავიწერო თქვით, ამბობდი და ამ სიტყვებს, ეს სიტყვები მახსოვდა. მაგრამ რომ აი რომ ავდექი და მობილური შევაერთე, შევა უკვე წაიშალა ყველაფერი. მეათე დღეს ისე კარგად ვიყავი, სულ აღარ მინდოდა ჭამა, სიმსუბუქეს გრძნობდი, შემეშინდა გამოცდილება არ მქონდა და ჭამა დავიწყე ძალიან მსუბუქად. ხო, მითხარი რომ პურს ჭამდიო 21 დღეო, პირველი 21 დღე პატარა პურს ჭამდიო, ხო? პირაჩი ვინც მომწერა იმან თქვა რომ იმის მამამ რო იშიმშილა. ესე იგი მეოთხე დღე იყო რთულიო და მეხუთე დღეს უკვე გამიბრწყინდა თავიო რა. იმდენი იდეები მომდიოდაო რომ აი რა ვიციო, ნუ ის გამახსენდა ტესლა. ტესლა გამახსენდა. ეგეც ხო შიმშილობდა და იმას აწვდიდნენ და აწვდიდნენ ინფორმაციებს. მოკლედ ის მუშაობდა თავის სხეულზე რა. არ ვთვლი იმას რომ ანუ სრული შიმშილი არის მარტო წყალზე ყოფნა. ა მედია შენ 10 დღე შიმშილე მარტო? აბა ვინ მომწერა 38 დღეო? ვიღაცა მომწერა 38 დღეო. ქალი იყო ისიც და მე მახსოვდა რომ შენ იყავი. ეხლა რა შეეხება მაგალითად კუჭის მოქმედება არის თუ არა ამ შიმშილობის დროს? კი, თურმე მაინც არის კუჭის მოქმედება. კი, მარტო წყალზე 10 დღე. აბა ეხლა ზუსტად მითხარი, ესე იგი პირველი 30 დღე, 21 დღე იყავი პურზე და მერე 10 დღე იყავი მარტო წყალზე, თუ პირველი 10 დღე იყავი მარტო წყალზე? მაინც იწმინდება ორგანიზმი. ანუ 38 საათიც რო იშიმშილო თურმე, ახლა ერთ-ერთმა მომწერა რომლის ნომერის მომწეს, ის აძლევს რჩევებს რა. ესე იგი კვირაში ერთი დღე რო იშიმშილო 4 შაბათის საღამოდან პარასკევ დილამდე 38 საათი, ხო? თურმე ძალიან კარგია ორგანიზმის გაწმენდისთვის. ხო და სრული შიმშილი, აი მაგალითად 21 დღე არსებობს, 7 დღიანი შიმშილი
14-დღიანი შიმშილი, 21-დღიანი შიმშილი და 40-დღიანი შიმშილი. ესენი ნელა ნელა უნდა შეაჩვიო თავი რა ამ შიმშილებს. პირდაპირ დაწყება არ შეიძლება თურმე. ძალიან საინტერესოა, კი. ახლა განსაკუთრებით ქალის ორგანიზმი ცოტა სხვანაირია და კაცები უფრო უძლებენ სხვათა შორის შიმშილს. ქალის ორგანიზმი სხვანაირად არის აგებული რა, უბრალოდ. ნეტა მე მაინტერესებს თუ არის სადმე ჩაწერილი ქრისტემ როგორი შიმშილა რა. ანუ ის იყო უდაბნოში გასული, მაგრამ მე ინტუიციურად ახლა რომ დავსი კითხვა რომ ქრისტემ როგორი შიმშილა იღებდა თუ არა რამეს ამ 40 დღის განმავლობაში, იცი რამით, ანუ შინაგანმა რამითხრა, იცი ბალახს ღეჭდა, ანუ ბალახეულებს ღეჭავდა. ხო, აი ეს მითხრა შინაგანმა. ну саваროდეთ სამკურნალო ბალახეულებს იცნობდა და იცნობდა კერა და რა თქმა უნდა იცნობდა სამკურნალო ბალახეულებს ღეჭდა. რა საინტერესოა იცით? ესე იგი ვისაც ვისკანაც მინდა რომ რჩევა ავიღო 40-დღიანი შიმშილების შესახებ, ვინც ვიცი რომ ის შიმშილა, ერთი არ მაძლევს ამ შიმშილის იმას წესებს, მეორე საერთოდ კონტაქტზე არ გამოდის. კვირაში ერთი დღე 4-ჯერ ვიშიმშილე მარტო წყალზე, მე 10 დღე გადავმულად ესეც წყალზე. მე-10 დღეს ერთი ცალი პომიდორი ჭამე მოთუთქული. ერთი დღე 2-ჯერ ვიშიმშილე მარტო წყალზე. მე 10 დღე გადავმულად ესეც წყალზე. მე-10 დღეს ერთი ცალი პომიდორი ჭამე მოთუთქული. როგორ მაინტერესებს იმან ვინ მომწერა? ეხა უნდა გადავიდე ვნახო ვინ მომწერა 38 დღე ვიშიმშილეო. მე მახსოვხარ რომ შენიყავი ესე. მედია. აუ ქალმა 38 დღე რომ იმიშიმშილა. ყოჩა მაგას რა. ძალიან მაგარია. მაგალითად, როდესაც ხელს იდებ მუცელზე, ხო? მუცელის ქვედა მუცელზე, ზედა მუცელზე. აგრძნობ, რომ იქ რაღაცა პროცესები მიმდინარეობს. ზოგჯერ ხმაურსაც იწვევს. აი მაგალითად, ესეთ რაღაცას აკეთებს. ზოგჯერ გრძნობ, რომ ჰაერმა გაიარა თუ რაღაცა, ანუ ხელით გრძნობ, რომ იქ რაღაცა პროცესები მიდის, რა. ხო და აი ახლა ლაზარემ რომ მომწერა, ღვიძლი თუ იწმინდება, შეიძლება იქ გამოიყოს მაგალითად რაღაცა მარილები, რომლებიც შეიძლება მე იმაზე კუჭნაწლავზე, მსხვილნაწლავზე თუ ნაწლავზე რა დაგესოსო და შეიძლება იმან უფრო დიდი პრობლემები წარმოქმნასო. ხო და ყოველ შემთხვევაში კუჭის მოქმედება არ უნდა გაჩერდეს რა. კუჭის მოქმედება არ უნდა გაჩერდეს. აქ მე თავის ისინი სჭირდებაო რა გამოვლებებიო, მაგრამ თუ კუჭის მოქმედება გაგიშეშდათ თუ გაგიჩერდათ, ხო? მაშინ ამ შემთხვევაში შეიძლება გამოვლებები დაგჭირდეთ. მეც მაინტერესებს ამას აქში თუ შევძლებ შიმშილს, ხო? მაგარ იქნება. მე როგორც ვიცი, ხო, ოსტეოპათისგან ორგანიზმში რაც დაგროვილია, მაგას ამუშავებს სისხლი და გადაისვრის წორნაწლავში. და შემდეგ გამოედინება ის. ამიტომ კუჭის მოქმედება შიმშილის დროსაც არის. მიუხედავად რომ არაფერს არ ჭამ, მაინც არის კუჭის მოქმედება. გესმით? ორგანიზმში იმდენი სიბინძურია დაგროვილი, რომ ის უნდა გამოვიდეს გარეთ. და მე აი ამ
ამ პროცესს ახლავს თან სიამოვნოს სუნიც, აი რაღაც წამლის სუნი ახლავს. ეს იმას ნიშნავს, რომ რაც კი შენს ორგანიზმში შხამია, გამოდის, გამოდის, გამოდის რა. შეიძლება უფლის სუნსაც რაღაცა უსიამოვნო სუნი ქონდეს. მაგარია რა, ძალიან მაგარი რამეა შიმშილობა. იმედია რაღაცა ცუდად არ მიიღებთ ამ საკითხებზე, ძალიან ღიად რო ლაპარაკობ, მაგრამ მე არ მცხვენია არაფრის. ეს ბუნებრივია და პროცესია და პროცესს ხო უნდა იცნობდეთ თქვენც. აი მაგალითად, როდესაც შარტს აქვს უკვე ძალიან მოყვითალო ფერი, ესე იგი წყლის ნაკლებობა ორგანიზმში. ყველაზე საინტერესო რამეს ის, რა იცი? სადღაც დაბადების დღეზე მიმიჩიეს და ამ დაბადების დღეზე ტორტები და ისინი იყო, რაღაცეები იყო გაკეთებული. დღეს მე ისმინა ტორტები, ნამცხრები და ამ ნამცხრებს და ტორტებს ჩუმატჭა. აუ, რასაცილა რო გამეღვიძე ჩემ თავზე ვიცი. ა, ნახეთ კიდე რა დავლია დღეს? დღეს დავლია გვირილის ჩაი. უშაქროთ და უყოლაფროთ. მას მერე რაც პასუხი გამეცა, რომ ქრისტე ბალახეულს ღეჭდა. ქრისტე თუ ბალახეულს ღეჭდა, ჩვენს გვაქვს უფლება, რომ დავლიოთ ბალახეულის ჩაი. ოღონდ არა ნაყიდი. ბუნებრივად გაკეთებული. ხო, მოკლედ სიზმაში მუშავდება. სიზმარში ახლა აბა ავდგე არ წავიქცე. სიზმარში მუშავდება, ესე იგი, ინფორმაციები გონებრივი, რომ აი შენ რაზეც დამოკიდებული ყავ, მე ძალიან მიყვარს ნამცხვარი და ტორტი, უფ, ძალიან მიყვარს. მაიც ისინი გამომეცხადნენ. კვირაში ერთი დღე, შემდეგ მეორე კვირას ორი დღე, მესამე კვირას სამი დღე, მეათე კვირას ოთხი დღე და ასე ეტაპობრივად უნდა დაიწყოს ადამიანმა ასე გამიგია, ვინც შიმშილობდა მისგან და როცა ახვალ 40 დღიან შიმშილობაზე. ზაზა. აბა ერთი კარგად წავიკითხო. კვირაში ერთი დღე, შემდეგ მეორე კვირას ორი დღე, მესამე კვირას სამი დღე, მეოთხე კვირას 4 დღე და ასე ეტაპობრივად უნდა დაიწყოს ადამიანმა ასე გამიგია, ვინც შიმშილობდა მისგან და როცა ახვალ 40 დღიან შიმშილობაზე. ესე იგი, რამდენი კვირის მერე უნდა ხო, ანუ ერთი წელი უნდა ემზადო, ერთ წელზე მეტი უნდა ემზადო 40 დღეზე რო ახვიდე? ქრისტე თავს არ მიირთმევდა შიმშილობის დროს? იცი რა არის? იოანე ნათლისმცემელი ხო ველათ იყო გასული და ის მიირთმევდა კალიას და თაფლს. ველურ თაფლზე იყო გადასული და კალია კიდე ის კალია კი არ არის, რომ დახტის. კალია იყო მცენარის სახეობა. გესმით? და ამ კალიას მიირთმევდა თურმე და არა მოიცადე? თუ არ ვცდები, მე მგონი ველურ თაფს ეწოდებათ კალია რა და ვიღაცებმა იფიქრეს, რომ კალიებს ჭამდაო. ხო და მე ვფიქრობ, იოანე ნათლისმცემელი ხო ქრისტეზე რამდენიმე თვით უფროსი იყო, ანუ დეიდაშვილ ვიღაცები ნათესავები იყვნენ რა ერთი სიტყვით და ძალიან გავდნენ ერთმანეთს და მე ვფიქრობ, რომ ქრისტეც იოანეს მსგავსად თავს მიირთმევდა ალბათ. უცბად ვერ გააკეთებს ვერავინ. 40 დღეს ვერა, ანუ 40 დღეს მართლა ვერ გააკეთებ იმ უცბად, იმიტომ რომ სხეულს მიჩובה უნდა რა. ესე ქრისტესაც არ გაუკეთებია უცბად 40 დღიანი. ქრისტე მედიტირებდა და შიმშილობდა და იცოდა რასაც აკეთებდა და ახლა ვიღაცა რო ადგეს და 40 დღიანი უცბად მოინდომოს, ეგრე არ გამოვა. მე მგონი კალია იყო მინდვრის ფხალი. ხო, ანუ ბალახეულსა და თაფლზე იყვნენ ანტისეპტიკური ისენი იყო
ორივე ინგრედიენტები, ესე იგი თაფლიც ანტისეპტიკურია და მინდვრის ბალახეულიც. ასე რომ მთლიანად გაწმენდილები იყვნენ რა. ანუ მომზადება უნდა რომ შეეჩიოს ორგანიზმი, ხო? როგორც ჩანს მომზადება უნდა კი, აუ კი უნდა, მაგრამ აი ხო გითხარი, ნუ შინაგანად რასაც იგრძნობ, მე ეხლა ვგრძნობ, უკვე ვგრძნობ, რომ 40 დღე ეხლა პირდაპირ ვერ გავქაჩავ რა, ანუ აშკარად გრძნობ სხეულში, რომ 40 დღიან შიმშილს პირდაპირ ვერ გავაკეთებ რა. ხო და შინაგანად რასაც მეუბნება ხმა მაგალითად, ხო? ნელ-ნელა შევაჩვიო და ბევრი არ ჭამო. საჭმელს გადავაჩვიო ორგანიზმი. ბევრი ჭამა არ არის ჯანმრთელობა, მეგობრებო. როცა მოზარდია ადამიანი, მაშინ ჭამას, ჭამა არ უნდა დაუშალოთ. მაშინ უნდა აჭამოთ ყველაფერი, მაგრამ აი როცა უკვე ნუ 40 წელს მიუკაკუნებ ახლა ამას აქში ხარ, ხო? აქ უკვე უნდა ეცადო ნაკლები ჭამო, რაც უფრო ნაკლებს შეჭამ, მით უფრო ჯანმრთელია ორგანიზმი. ეს ექიმისგანაც ვიცი, სხვათაშორის პირად საუბრებში, ანუ ახლობელი ექიმი და ასე შემდეგ. ხო. მაგრამ მე ვგრძნობ, რომ განკურნება პირდაპირ პირველივე დღეს იწყება რა. მე იცი რისი გამოცდილება მინდა რომ მქონდე ეს, მეგობრებო, სხეულიდან გასვლის გამოცდილება, იმიტომ რომ ეს აუცილებელია, სხეულიდან გასვლის გამოცდილება აუცილებელია. ხა მე იმიტომ არ ვაკეთებ, რომ სხეულიდან გავიდე რა. მაგრამ ეხლა დღეს რომ მივხვდი, რომ აქ შიმშილიდანაც შეიძლება თურმე სხეულიდან გახვიდე, ხო? ალბათ სავარაუდოდ შეიძლება რომ გახვიდე შიმშილის ნიადაგზე სხეულიდან. აა, განწმენდისთვის ყველაზე კარგია მრავალძარღვის ნახარში. ხო, იმიტომ ქვია მრავალძარღვა. ძალიან მაგარი იქნება, დარწმუნებული ვარ. მაგის ჩაის დავლევ, მაქვს, აქ არის ჩემთან ბაღში მრავალძარღვა. გამხმარი უნდა იყოს. არ ნადუღს დავლევ. ბალახეულებზე ვიქნები მეც რა, რამდენ ხანსაც გავქაჩავ, იმდენ ხანს გავქაჩავ. ისე არ არის, რომ ეხლა გული წამივიდეს რა. პრინციპში გულის წასვლას უფრო გავდა დღეს ის, მაგრამ გული არ წამსვლია. ყოველ შემთხვევაში ბალახეულზე ვიქნები ეხლა, გადავალ ბალახეულზე, მთლიანად შიმშილს არ გავაგრძელებ. არ უნდა მოიხარშოს ესე იგი. ესე იგი ჩაი. ოკეი. მე მაქვს მეგონი მოკლიფეზი და გავახმე კიდევაც ერთი, უნდა ამოვქიქო სად არის. ოკეი, კარგით მეგობრებო, ძალიან საინტერესო რჩევები მივიღე დღესაც და მადლობა თქვენ. მე ახლა თანდათან გაგიზიარებთ რა გამოცდილებებს მივიღებ ამ შიმშილობის დროს. გაკოცეთ და გემშვიდობებით.